2021-2022 სასწავლო წლისთვის გორის ბაღებში აღსაზრდელთა რეგისტრაცია იწყება. 20 ივლისიდან რეგისტრაციას გაივლიან 2-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვები. სკოლამდელი აღზრდის სააგენტოს ინფორმაციით, ქალაქში მდებარე ბაღებში რეგისტრაცია მოხდება ელექტრონულად. სოფლად მცხოვრები ბავშვების ბაღებში ჩასარიცხად კი განცხადებები დაიწერება ადგილობრივი ბაღის დირექტორთან. ხვალ 20 ივლისს ჩვენთან იწყება ელექტრონული რეგისტრაცია ქალაქის ბაღებისთვის, ხოლო ჩვეულებრივი რეგისტრაცია განცხადებების საფუძველზე რაიონში. Da ეს რეგისტრაციის დრო გაგრძელდება თვის ბოლომდე, 31 ივლისის ჩათვლით. Მშობლები ქალაქის ბაღებისთვის, ვისაც სურვილი აქვთ, უნდა ელექტრონული რეგისტრაცია გაიარონ gori.kids.g. ჩვენი ვებგვერდის მისამართი ეს არის, აქ უნდა დარეგისტრირდნენ. Ხოლო რაიონის ბავშვების მშობლები განცხადებით უნდა მიმართონ თავად ბაღში, სადაც უნდათ რომ ატარონ შვილი და შემდგომ მოხდება ბაღის დირექტორების მიერ შეგროვება აი ამ განცხადებებისა და თვის ბოლოსკენ უკვე ჩამოიტანენ ჩვენთან რამდენი განცხადებაც იქნება. ქალაქში რამდენი ადგილია? ქალაქში ჩვენ გვაქვს 1000 ბავშვის მიღების საშუალება, ხოლო რაიონში 1500-მდე. თმა უნდა, რეგისტრაციის შემთხვევაში პრიორიტეტი აქვს დედმამიშვილიან ბავშვს, თუ ბავშვის დედმამიშვილი 2021 წლის სექტემბრისთვის ის არის ჩვენი აღსაზრდელი, მისი დედმამიშვილიც უპრობლემოდ უნდა მოხვდეს საბავშვო ბაღში. ასევე გვაქვს სოციალურად დაუცველებზე პრიორიტეტი, თუ ბავშვი სოციალურად დაუცველი ოჯახისა ბაღის მიმდებარედ ცხოვრობს, აი იქვე ახლოს, აუცილებლად ეს ბავშვიც მოხვდება საბავშვო ბაღში პრიორიტეტულად. რაც შეეხება საბავშვო ბაღებს, გორში 26 მაისიდან მთელი ზაფხულის განმავლობაში 2 ბაღი იმუშავებს, თუმცა როგორც სკოლამდელი აღზრდის სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, მოთხოვნა საზაფხულო ბაღებზე გასულ წლებთან შედარებით დაბალია. ჩვენთან 26 ივლისიდან იწყებს ფუნქციონირებას საზაფხულო ბაღებიც. სხვათაშორის შარშანდელმა წელმა ისე გაიარა, რომ ჩვენთან ხელი შემშლილი პირობა იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ წელს 2 ბაღი მოვაწყვეთ იმისთვის, რომ საზაფხულოდ მიიღოს ბავშვები. რა თქმა უნდა, შემოვიდა განცხადებები და მინდა გითხრათ, რომ ბევრი განცხადება არ შემოსულა, დაახლოებით 2-3 ჯგუფი შედგება აი ამ ბავშვებისგან. ეს საბავშვო ბაღებია კომბინატის ტერიტორიაზე 17, ხოლო ქალაქის ტერიტორიაზე 13 საბავშვო ბაღი. ისე რომ 26-დან ბავშვებს ველოდებით. ერთი პატარა პრობლემა გაჩნდა იმ ხრივ, რომ 17 ბაღში თანამშრომლები დაინფიცირდნენ COVID-ით, ერთი თანამშრომელი, რომელსაც კონტაქტი ჰქონდა ფაქტიურად ყველასთან, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ იმისათვის, რომ იფუნქციონიროს საზაფხულო ბაღმა, ნაწილი თანამშრომლები საშუალებაში გაუშვით და ისინი არიან ჯანმრთელად ყოველგვარი იზოლაციის გარეშე და შეძლებენ ისინი რომ მიიღონ ბავშვები და შემდგომ გაგრძელდება ჩვეულებრივ ყველაფერი. ისე რომ პრობლემები არ იქნება, ვფიქრობ. ცნობისთვის, გორის მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს 63 მუნიციპალური ბაღი, აქედან 19 ქალაქში, ხოლო 44 რაიონში.